მოგესალმებით ძულფას რადიო მსმენელებო. გადაცემა დამზადებულია საქართველოში დაგებრუნდათ 4 შაბათობით 100-ია. 5-ის შემდეგ ვიწყებთ გადაცემას და გთავაზობთ მუსიკალურ პროდუქციას, რომელიც მზადდება საქართველოში. ძალიან მიხარია, რომ დღესაც ჩემი ვარაუდით კიდევ ერთი ჰიტის ავტორები გვესტუმნენ. ეს არის ანსამბლი მეტეხი, როგორც შეგპირდით და დავაანონსე. რატომ ხვია მას მეტეხი ზოგადად და საერთოდ რა ჟანრში მუშაობს ეს ანსამბლი? გასაგებია, რომ ბოლო პერიოდში ქალაქური სატრფიალო ჟანრის რაღაც სიმღერებს მღერით. ზოგადად ეს არის თქვენი პროფილი და ამისთვის დაარსდა ანსამბლი, რომ ქალაქურ სივრცეში ეპოვა თავისი ადგილი, თუ სხვა დაუშვებს მუშაობთ? ანუ ანსამბლი შეიკრა ჩვენი სასწავლებლის დამთავრებისთანავე და გადავწყვიტეთ, რომ ძირითადად ფოლკლორს გავყოლოდით და ქალაქურ მუსიკას რა. ანუ ფოლკლორზე ქონდა თავიდან აქცენტი გაკეთებული, მაგრამ შემდეგ ქალაქურზე გავაკეთეთ აქცენტი. ხო, და თავდაპირველად ფოლკლორით იყავით დაკავებული. მოიხსენებათ, რომ საქართველოში თითქმის ყველა მღერის ქალაქურს, ფოლკლორს და ну რაღაც ისეთი ჩვენი სათქმელი ვერ ვთქვით რა, როგორც იმ დოზით რაც ეს როდის? Ну, პერიოდის განმავლობაში. რომელ წელს დაარსდა მის? ანსამბლი თვითონ 2004 ამ შემადგენლობით გულისხმობ. დიახ, დიახ, 2004-დან. ოჰო, 10 წელი. ვიკარით, როგორც იტყვიან, მაგრამ აი ოფიციალურად ალბათ სადღაც 2008 შემდეგ რა, ჩამოყალიბდა. ჰმმ. ხო და გასაგებია, როდის გადაწყვიტეთ, რომ გადასულიყავით ფოლკლორიდან ქალაქურ თემატიკაზე? ალბათ ერთი 2 წლის შემდეგ. დაარსებიდან 2 წლის შემდეგ. დიახ. და მე მახსოვს სიმღერები, მაგალითად სიმღერა წვიმაზე, საკმაოდ ძველი სიმღერა. ეგ არის პირველი, ხო? ეგ არის პირველი სიმღერა. ქუთაისზე გაქვთ სიმღერა, მახსოვს. ქუთაისეც გაქვთ, თბილისეც გაქვთ, მე. თბილისეც გაქვთ. მოგლედ იყო ცდელობები, ჩვენ სტუდიაშიც იყავით სტუმრად, თუმცა მაშინ არ იყო პოპულარული ანსამბლი მეტეხი პირდაპირ, რომ თქვა. ვერა, ვერა, დიახ. არ ვერ მოიკიდა ფეხი, ვერ მოიკიდა. რა იყო ამის მიზეზი, თუ გიფიქრიათ? რამას თქვენ შეგიძლიათ ჩაგვერთოთ, უკვე მიკროფონი მუშაობს. ხო, ძალიან ბევრი, რა ვიცი, ფიქრი დაგვჭირდა მაგაზე და რა ვიცი, ძალიან ბევრი უკლება და ძალიან ბევრი მუშაობა მაგ თემაზე, რომ მიგვეღწია იმისთვის, რომ ანუ ყველა შეეყარებინა ჩვენი სიმღერები, ამ დიდსაც, პატარასაც, მოხუცს, რა ვიცი, თინეიჯერს. დიახ. რა ვიცი, ჩემი საზრით, მივაგინეთ ზუსტად იმ ჟანრს და იმ სინთეზს, რომელიც გავაკეთეთ, რომელიც შეიყარა თითქმის ყველამ. ეს ვინმე მადლობა, მადლობა გიორგის, რომ ეს იდეა მოუვიდა თავში. გიორგი რუხაძე, ჩვენი კომპოზიტორი. კარგი. მე მინდა ახლა გთხოვოთ, ან ვიცი, გინდა მიხეილმა მიპასუხოს, გინდა სხვა წევრებმა, რომელიმე ერთმა გაგვაცანით თქვენი ჯგუფის წევრები, ვის რა ფუნქცია აკისრია თქვენს კოლექტივში. დავიწყოთ ბონდო გუმბერიძით. ბონდო გუმბერიძე პირველი ტენორი. ტენორი, ხო? დიახ. ცნობილი ბონდოია ჩვენი ძმა და მეგობარი. ჩვენი კაროზო. ჩვენი კაროზო, რომელიც აზანზარებს თავისი ხმით. ძალიან, ძალიან ძლიერი და სულ ყოველთვის, ყოველთვის იმაზეა საუბარი და პრობლემა, რომ ბონდოს მიკროფონი ცოტა შორს. ბონდო დაუწია, არ გინდა. ბონდო ნუანგრევა ქაურობას, ხო? კი, მაგრამ სარსო ჩვენს ხოლმე. გიორგი რუხაძე. ო, გიორგი რუხაძე ძალიან ბევრი რამ აკისრია ჩვენს სანსამში. აბა რა. ანუ ჯერ არის ჩვენთან ანუ მეორე ხმა, მეორე კი და პირველი და ვაფშე ეს არის ჩვენი კომპოზიტორი, ანუ სიმღერების შემქმნელი, ყველა ჩვენი სული ჩამდგმელი არის. ყველა სიმღერის? კი, თითქმის რაც არ გაკეთებ, თითქმის ყველა ჩვენი სიმღერები არის გიორგის. მე როგორც ვიცი, ტექსტიც გიორგისია. კი, ტექსტიც გიორგისია და მუსიკაც გიორგისია. ნოდარ, შეგიძლია მიკროფონი ახლოს მიწიო და თუ კომენტარი გექნება, აი ოფიციალურად გააკეთო. კი, რა თქმა უნდა, მივესალმები პირველი სიმღერის და ნოდარ ხელაძე საუბრობს სამშობლოში. დიდ მადლობას მოუხდი ყველას იმისთვის, რომ უყვართ ჩვენი სიმღერები. ანუ გიორგისთან დაკავშირებით გითხეთ, ხო? გიორგისთან დაკავშირებით რაც შეეხება, ყველაზე კარგად, ანუ ახლოს უფრო მე და გიორგი ვართ, ყოველ დღე ერთად მუშაობთ და ანუ იმიტომ რომ შენაკეთებ არანჟირებს. ანუ მაგას ვიტყვი, ხო? ანუ რა მოვალება აკისრია ყველასო, ხო, ესე იყო თქვა და ანუ ეხლა მოდი ნოდარზეც გავა. ნოდარ ხელაძეს, დიახ. ხო, ნოდარი არის აგრეთვე ჩვენი ანსამბლის გული, რომელიც არის ჩვენი სიმღერების არანჟირების. აი, დიდი გული ხო, არანჟირების, ჩვენი სიმღერების არანჟირების პატონ, პატრონი და რა ვიცი. თითქმის მთელი დღე და ღამეები გიორგი და ნოდარი. ერთადერთი ადამიანი, ვინც დიეტაზე როცა არის, კარგ ხასიათზე ის არის ნოდარი. სხვა ყველა ცუძია ხოლმე, ნოდარი კარგ ხასიათზეა. გასაგებია, ნოდარ რაღაც ამბობდი და შეგაწყვეტინეთ.
ხო, ანუ ერთობლივად ვფიქრობ, ძალიან ბევრს ვფიქრობ, გიორგიც მო ახალი იდეებით ხოლმე სტუდიაში და რაღაც მაგას თავის ის უნდა, რა ვიცი, მუღამში უნდა იყოს, ან აუ რაღაცა მაქვს мама დაწერილი, ან რაღაცას იყოს, რაღაცა ფიქრობ რაღაცას, უცებ დავჯდებით კლავიშთან, რაღაც გავაკეთებდი რითმის შევარჩევთ, ანუ რაღაცებს და გამოგვდის რა ასე რო ვთქვათ, რაღაც რაღაც. გამოგვდით, მაგრამ ბევრი წვალების შემდეგ, რა თქმა უნდა.